აი რაღაც დროსავით მინდა ვიყო. ხო რა. რო იყო ეგ მინდა. მინდა რომ სულ ბავშვი ვიყო. ხო გავხდი 18-ის და აი იმდენად არ მინდოდა რომ აი ბოლო წინა ღამის რას არ ხვდებოდი ვიტირებ. არასდროს არ მინდა რომ სხვა ვინმე ვიყო. ყოველთვის მაწუხებდა და ის ფიქრი რომ აი ნეტა სხვა ვიღაც ვიყო, აი ნეტა ის იყო, ნეტა ეს იყო. ნატა მე ხო, მაგრამ ნეტა მქვია ეხლა, იმიტომ რომ მირტყავს ყველაფერი რა, აი ნეტა სხვა ვიყო. ხანდახან ადამიანებს ვეთვალებ, შევუყურებ აი ქალებს, ანუ მე მნიშვნელობა არა ქალი თუ კაცი. რაღაც ჩემქალი აქვს რა თვალები, იმიტომ რომ აი ყოველდღიურად ნაღილები არიან. მინდოდა რომ ყოფილიყავი ეგეთი ადამიანი, დუმალი და რო არ ლაპარაკობინა ჩუმად, მაგრამ არასდროს არ გამომდიოდა რა.